მოგესალმებით. დღეს პატივი გვაქვს ჩვენი ივერიის ტელესტუდიაში მივესალმოთ ბატონ მალხას პატარაიას, პოლიტიკოს, პუბლიცისტს, აფხაზეთის ომის ვეტერანს, მოძრაობა დაბრუნების თავმჯდომარეს, უბრალოდ ჩვენ კარგ მეგობარს. დღევანდელი ჩვენი თემა სამართლებრივია, ბატონი მალხაზი ბრძანდება იურისტი, გარდა ყველაფერი იმისა, რაც ჩამოვთვალე. და მე მგონია რომ ჩვენი საუბარი საინტერესო იქნება საზოგადოების ფართო ნაწილისთვის, არა მარტო იმ ადამიანებისთვის, ვინც აფხაზეთიდან არიან დევნილები ან იძულებით გადაადგილებული პირები. მოგესალმებით ბატონ მალხას. გამარჯობათ. ბატონ მალხას, სანამ ჩვენ საუბრის მთავარ თემაზე გადავალთ, ერთი შეკითხვაზე მინდა თქვენი პასუხი მოვისმინო. რით იხსნით თქვენ იმას, რომ ბოლო დროს ჩვენ საზოგადოებაში გახშირდა ზოგიერთი ვაი პოლიტიკოსის და ვაი ჟურნალისტის ეს მოწოდებები, რომ ჩვენ დამნაშავეები ვართ და ბოდიში უნდა მოუხადოთ აფხაზებს და ასე შემდეგ. მესმის რომ ქართული საზოგადოების დიდმა ნაწილმა აღშფოთებით მიიღო ეს განცხადებები, მაგრამ ძირი მაინტერესებს, მიზეზი მაინტერესებს ამისი. საერთოდ მსგავსი იდეების ასე ვთქვათ გენერირებას აქვს გარკვეული მიზანი, რომ ესე იგი თემა თავისთავად თვითონ შემოაგდონ და შემდეგ მოსინჯონ თუ ასე ვთქვათ რა რეაქცია ექნება ამას. რა თქმა უნდა ეს ჭირდება ვიღაცას, იმდენად რამდენადაც ჩემი აზრით ეს ყველაფერი მომდინარეობს ხელისუფლებისაგან და ხელისუფლება, დღევანდელი ხელისუფლება, სადაც ძალიან დიდი ადგილი უკავიათ, ესე იგი, კაპიტულიანტებს, მემამხედველობაში, ესე იგი, რესპუბლიკური პარტია ზაქარიაშვილი და არც ხვები გამოირჩევა მაინცა და მაინც, ამზადებს ეს ხალხი აფხაზეთის დამოუკიდებლობას. შესაბამისად, ეს ეგრეთ წოდებული ბოდიშისტების ეს ჯგუფი რაც უფრო მეტ გავლენას მოიპოვებს ამაში, მით უკეთესია იმდენად რამდენადაც ესე იგი ბოდიშის კამპანია ნიშნავს იმას, რომ ჩვენ რაღაც დავაშავეთ, თუ ჩვენ რაღაც დავაშავეთ, ეს სამართლებრივად და შემდეგ უკვე სამართლებრივ ჭრილში გადავა და ბოლოს მივალთ ჩვენ ალბათ კოსოვოს მოდელამდე, რომელიც სხვათაშორის ჩვენმა ყოფილმა პრემიერ-მინისტრმა გააჟღერა კიდევაც, რომ კოსოვო არისო მაგალითი ჩვენი აი ამ ტერიტორიებთან, ოკუპირებულ ტერიტორიებთან ურთიერთობის. მაგ ინტერვიუს მეც უყურე ბატონო მალხას და შემექმნა შთაბეჭდილება, რომ ამ რუსი ჟურნალისტის შეკითხვის შემდეგ მან პირველად გაიგო, რომ სერბებს და კოსოვოს შორის რაღაც ხელშეკრულება არსებობდა. არ ამგონია მას რაღაც დეტალები ცოდნოდა, სახის გამომეტყველებაზე ეტყობოდა ეს. მაგრამ მოდით შემდეგ საკითხზე გადავიდეთ. თბილისში რამდენადაც მე ვიცი, რამდენადაც თქვენ და თქვენ კოლეგებთან საუბარში გამიგია, დაახლოებით 100,000-მდე იძულებით გადაადგილებული პირი და აფხაზეთიდან თბილისია. ხომ ესეა? დიახ, დაახლოებით 90,000 არის ოფიციალურად რეგისტრირებული ბოლო აღწერით, დევნილების ბოლო აღწერით და გარდა ამისა, ახლა სხვა რეგიონებიდანაც არიან ჩამოსულები თავიანთ პრობლემებზე და აქ ცხოვრობენ ახლა. შეიძლება სხვაგან არიან რეგისტრირებული. ამ ციფრის დადგენას ცოტა ძნელია, მაგრამ გაცილებით მეტია. 90,000-ზე გაცილებით მეტია. ბატონ მალხას, ასეთი შეკითხვა მაქვს. დაბრუნების გარდა ხომ არის კიდევ ორგანიზაციები? დიახ, ძალიან ბევრი. რატო აი თქვენ გარდა რატო არ ამეხმარა მოიღო აი ამ განცხადებებზე? ძალიან გამაოცემი ამან. ამ ბოდიშის მოხთაზე და ასე შემდეგ. ეხლა ორგანიზაციების რა გითხრათ, შეიძლება მე არ ვათვალიერებ ასე, შეიძლება გამომჩა რაღაც, მაგრამ ძალიან დიდი რეაქცია იყო სოციალურ ქსელებში, მე რაც ვნახე, ეხლა ძირითადად ძალიან პოპულარულია სოციალური ქსელები და ძალიან დიდი აფეთქება იყო სოციალურ ქსელებში აფხაზეთის მოსახლეობის თვითონ ადამიანების და მათ შორის იმათი, ვინც სხვადასხვა საზოგადოებრივ საქმიანობას ეწევა და პოლიტიკაშიც არიან და ჟურნალისტები და ასე შემდეგ. ბატონ მალხას, საქართველოს ტერიტორიაზე, საქართველოს თავისუფალ ტერიტორიაზე ჩვენ ახლა გვაქვს აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის ორი კანონიერი ორგანო, საკანონმდებლო და აღმასრულებელი, აფხაზეთის უზენაესი საბჭო და აფხაზეთის რესპუბლიკის მთავრობა. და თქვენგან როგორც იურისტისგან და როგორც მოქალაქისგან მინდა რამდენიმე დეტალი შევიტყო, რა მდგომარეობაში არის ეს ორგანო, საერთოდ რას აკეთებენ? მართალი გითხრათ, ეხლა რაღაც განსაკუთრებულს აკეთებენო ვერ გეტყვით, იმდენად რამდენადაც საკმაოდ დიდი ხნის განმავლობაში
ეს ორგანოები არსებობდა, ესე იგი არსებობს დანარჩენი საქართველოს ტერიტორიაზე, ძირითადად თბილისში, თუმცა წარმომადგენლობა დასავლეთ საქართველოშიც აქვს, როგორც აღმოსავლეთ საქართველოში, მაგრამ ხო საქმის გაკეთებისა რა გითხრას. ეს არის საბჭოთა პერიოდში აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკა რო ერქვა, საბჭოთა სოციალისტური რესპუბლიკა რო ერქვა, მაშინ არჩეული უმაღლესი საბჭო ცნობილი აპარტეიდული კანონმდებლობით, გახსოვთ ალბათ, 28, ესე იგი, როდესაც 17%-მა მოსახლეობის მიიღო 28 ადგილი აფხაზეთის პარლამენტში, ხოლო 56%-მა მიიღო 26 ადგილი და დანარჩენმა მიიღო კიდევ 11 ადგილი, ხო? შემდეგ ეს გადმოსული, ასე ვთქვათ, დეპუტაცია, შემდეგ ომის დროს გაიხლიჩა, მოგეხსენებათ, ნაწილი გუდაუთში წავიდა, ნაწილი სოხუმში და აი ვინ სოხუმში იყო, შემდეგ უკვე აფხაზეთის დაკარგვის მერე გადმოვიდა და აქ გააგრძელა თავისი ფუნქციონირება. ნუ გარკვეული პერიოდის განმავლობაში გარკვეული განცხადებები კეთდებოდა, მაგრამ ძირითადად ეს უფრო ბუტაფორიული ორგანო იყო. ვიდრე რეალურად რაღაც, ასე ვთქვათ, რეალურად მოქმედი ორგანო. იმდენად, რამდენადაც ყოველთვის ის იყო, ასე ვთქვათ, ხელისუფლების ხუფის ქვეშ, თავის დროზე შევარდნაძის, შემდეგი ხელისუფლების და ეხლაც ასე არის და იმის დამიხედვით ირჩევდნენ ორიენტირებს, რა ორიენტირებიც ჰქონდათ ამ ხელისუფლებას. დღეს სხვა ორიენტირები აქვს ხელისუფლებას და შესაბამისად საკმაოდ, ესე იგი, საკმაოდ მავნებლები გახდნენ ახლა ბორო პერიოდში. ესე იგი, ადამიანები, რომლებიც ძალიან დიდი ხნის განმავლობაში საერთოდ სიტყვას არ იღებდნენ საჭირბოროტო პრობლემებზე, დევნილების და აფხაზეთის, უცებ ისე გავაშკაცდნენ, რომ ცენტრალური ხელისუფლების დაუკითხავად, ესე იგი, მოიყვანეს აფხაზეთის ახალი უმაღლესი აფხაზეთის მთავრობის თავმჯდომარე დაახლოებით 9 წლის წინ, ესეც შერჩეულ იქნა ბურჯანაძის კადრებიდან, ბატონი ვახტანგ ყოლბაია, ის არის იმ პარტიაში მეორე პირი. შესაბამისად, ესე იგი, არჩევნების წინ ესასპარეზი მისცეს ბურჯანაძეს და სხვათა შორის იქ არის ამ უმაღლეს საბჭოსაც და მთავრობას აქვს 13 მილიონიანი ბიუჯეტი და ჩემი დიდი ეჭვით თუ ეს თავმჯდომარე იქ დარჩა, ეს 13 მილიონი იმ მილიონთან ერთად, რომელიც ჩვენმა ამორჩეველმა უნდა გადაუხადოს კალბატონ ბურჯანაძეს რუსული საქმეებისათვის არჩევნებისას. ეს 13 მილიონიც რუსულ სამსახურში ჩადგება პირდაპირ მთელი თავის რესურსთან ერთად. ეხლა რაც შეეხება მავნებლურ განცხადებებს. არც ისე დიდი ხნის წინ, ეს იყო სექტემბრის თვეში, უეცრად აფხაზეთის უმაღლესი საბჭოს თავმჯდომარემ განაცხადა, რომ ერთ-ერთ ტელეგადაცემაში განაცხადა, რომ ესე იგი ჩვენ უნდა შესაძლებელია დავიწყოთ საუბარი, ესე იგი ეგრეთ წოდებულ აფხაზურ მხარესთან პასპორტებზე, აფხაზურ პასპორტებზე, სხვათა შორის ეს ზაქარიშვილის იდეაც იყო, ანუ რაც მოდის ხელისუფლებიდან მე აქ ნოყიერი ნიადაგი ხდება, აფხაზურ ფულზე შეიძლება, ჯარზე, ნუ ესე პრაქტიკულად სუვერენიტეტის ყველა ნიშანი ჩამოგვიყალიბა აფხაზეთის. შემდეგ ასეთი განცხადება გააკეთა მანვე, რომ ესე იგი ჩვენო ახლა ვამზადებდო საკანონმდებლო ინიციატივას, რომ აფხაზეთის გამოყოფის საკითხიო იყოსო მთელ საქართველოში სარეფერენდუმო თემა. ჩვენ კონსტიტუციის პირველ მუხლში გვიწერია, რომ საქართველო არის ერთიანი და განუყოფელი. ანუ რომელიღაც მისი ტერიტორიის შესახებ რაღაც რეფერენდუმის ჩატარება უკვე ანტიკონსტიტუციური აქტიც არის და საერთოდ პირდაპირ ურტყამს ამ კონსტიტუციის პირველ მუხლს, რომ ესე იგი განუყოფელი კი არა, თეორიულად გაყოფადიც არის, ოღონდ ეს რეფერენდუმმა შეიძლება გადაწყვიტოს ან ისე, ან ასე. ეს ძალიან კარგად ჯდება აი რესპუბლიკელების, რომლებიც დღეს ხელისუფლებაში მოვიყვანეთ ჩვენივე ხელით, ცნობილ კონცეფციაში, რომელიც მათ აფხაზეთის შესახებ 2004 წელს წარმოადგენეს. იქ წერია ასეთი ერთი ჩანაწერი არის გაკეთებული, განსხვავებული საქართველოს კონსტიტუციის პირველი მუხლისაგან, რომ აფხაზეთი არის არა ნაწილი, არამედ წევრი. აი დაახლოებით, აი ეხლა ამ ფორმულირებას უტრიალებენ ეს ჩვენი აფხაზეთის უმაღლესი საბჭოს და მთავრობის, ესე იგი, წევრები.
რაც შეეხება ბატონ ყოლბაიას, ჯერ ეს ასე ვთქვათ, პრივატულ საუბარს არ გასცილებია, მაგრამ საკმაოდ საჯარო განცხადებები იყო ამის შესახებ, მე არაფერს არ ვიგონებ, რომ პრივატულ საუბრებში ის უკვე საუბრობს, რომ აფხაზებს, მათ ვინც ენგურს გაღმარიან სეპარატისტულ რეჟიმს, უნდა აფხაზეთი მივცეთ. ამიტომ ეს უკვე არათუ რაღაც დაკონსერვებული სტრუქტურა იყო თავის დროზე და იყვნენ თავისით, არამედ უკვე ეს არის, ესე იგი, მავნებელი ადამიანების ერთობა, რომლებიც ზუსტად იმ გეგმაში ჯდებიან, რაც მოგახსენეთ მე თქვენ ბოდიშისტების თემასთან დაკავშირებით. მაგრამ მე მინდა ხაზგასმით თქვა, რომ არასდროს ჩვენ ამ აფხაზეთის სტრუქტურა, ანუ ესე იგი, წყალს ბავშვი არ უნდა გადავაყოლოთ. ესე იგი, აფხაზეთის სტრუქტურებმა უნდა იარსებონ, იმიტომ რომ მათ თავისი დანიშნულება აქვს და ამას შესაბამისად თუ საინტერესო იქნება, უფრო განვავრცობთ. აუცილებლად ვილაპარაკებთ ამაზე. და თავის დროზე ყოველთვის, როდესაც აი ამ შემადგენლობით და პერიოდულად ხდებოდა ეს, აფხაზეთის სტრუქტურებს საფრთხე დაემუქრებოდა, ჩვენ ყოველთვის სტრუქტურების სადარაჯოზე ვიყავით და არა მისი შემადგენლობის. ამიტომ დღევანდელი ამოცანა ის არის, რომ შემადგენლობა შეიცვალოს და აი ამ, ესე ვთქვათ, კაპიტულიანტურ ახალ განცხადებებს არ გადაყვეს მთლიანად აფხაზეთის სტრუქტურები, მაშინ, როდესაც რეალურად საზოგადოება მათთვის მოიხედავს. აი ეს ძალიან საინტერესო თემა არის, ბატონ მალხას. აფხაზეთის უზენაესი უმაღლესი საბჭო და მთავრობა საქართველოს დანარჩენი საქართველოს სუვერენიტეტის პირველი გამოხატულება არის აფხაზეთზე, რომელიც დღეს აქ იმყოფებიან. ამიტომ არავითარ შემთხვევაში არც ერთი სტრუქტურის, არც გაუქმება, არც ხელისხლება, არც დაკნინება არ შეიძლება. მეორე მხრივ, რამდენი დეპუტატი დარჩა იმ პირველი შემადგენლობიდან, რომელიც არძიმბა გამსახურდიას შეთანხმებით იმ აპარტეიდული კანონით ავირჩიეთ? მოგახსენეთ, რომ მაშინ, ესე იგი, 26 ქართველი დეპუტატი, ესე იგი, ქართული ეროვნების დეპუტატი იყო. შემდეგ, ესე იგი, იმ 11-დან ნახევარზე ნაკლები, ანუ 5 იყო ისეთი, რომელიც ქართველებზე ორიენტირებული იყო და დანარჩენი, ესე იგი, უმრავლესობა იყო აფხაზური მხარის წარმომადგენლები და მათი სატელიტი, ასე ვთქვათ, არაქართველები, დანარჩენი არაქართველები. ძირითადად სამართლებრივი საფუძველი აფხაზეთის უმაღლეს საბჭოს, აქ ფუნქციონირებად უმაღლეს საბჭოს და მთავრობას შეექმნა 90-იანი წლების შუახანებში, 95-96 წელს მაშინ ხუთი პარლამენტის დადგენილება გამოვიდა და 26 დეპუტატი იქნა 95 წელს, ხო? 95 წელს, ხო, ჯერ იყო საერთოდ გააუქმა საქართველოს პარლამენტმა აპარტეიდულ და რასისტულ კანონმდებლობის საფუძველზე, ესე იგი, არჩეული მთლიანად უმაღლესი საბჭო, მაგრამ შემდეგ ამ ქართულ დეპუტაციას მიანიჭა, ესე იგი, უფლებამოსილება იყოს აფხაზეთის ლეგიტიმური ხელისუფლება. 26 პირი მაშინ შემდეგ რამდენიმე ხნის შემდეგ მათ დაემატა 12 კაცი, რომლებიც საქართველოს პარლამენტში იყვნენ აფხაზეთიდან არჩეული კოოპტაციის წესით, ეს სულ გამოვიდა 38 პირი და აი ამ შემადგენლობით ისინი არსებობდნენ ბოლო პერიოდამდე. დღეისათვის, დღეს მდგომარეობით იქ არის 23 დეპუტატი ამ 38-დან, როგორც მოგახსენეთ. ვინ გარდაიცვალა, ვინ ესე იგი არ არის უფლებამოსილება შეუწყდა, ვინ სხვა ქვეყანაშია, აი ერთ-ერთი სიხილება ახლა საკითხი რუსეთის მოქალაქეობა მიიღო, ის კი არა 23-22-მდეს დავა. აი ასე არიან, ანუ დღევანდელი შემადგენლობით ისინი თუნდაც იმ ფორმულირებას ვერ ამართლებენ, რომ ისინი არიან აფხაზეთის უდიდესი ნაწილის, მოსახლეობის უდიდესი ნაწილის წარმომადგენლები, უბრალოდ შემადგენლობა შემცირდა, საკმაოდ შეთხელდა, ასე ვთქვათ, საკმაოდ სერიოზულად. ბატონ მახა, შეკითხვა მაქვს, აი ეს პროცესი რო ისე მიუშვა საქართველოს ხელისუფლებამ და საქართველოს მოქალაქეებმა, ჩვენმა საზოგადოებამ, უპირველეს ყოვლისა,
ჩვენმა მოქალაქეებმა, რომლებიც აფხაზეთიდან დევნილები და იძულებით გადაადგილებული პირები არიან. ჩვენ რო ეს პროცესი ესე მიუშვათ, დარჩა 22 დეპუტატი. ჯვარი წერიათ, მაგრამ ასაკის და ასე შემდეგ იმის გამო, რომ ეს პროცესი ესე რუსები რო იყვნენ სამაჯაო კონკურსით, ესე იგი ჩვენ დავრჩებით აფხაზეთის უმაღლესი საბჭოს გარეშე, ხო, დეპუტატების გარეშე. ახლა ღმერთმა 100 წელია ცხოვრობს ყველა. მაგრამ ესე საკმაოდ უკვე ასაკოვანი ადამიანები არიან, სხვა ყველაფერთან ერთად, ესე იგი ასაკოვანი ადამიანები არიან და აქედან გამომდინარე ალბათ რაღაც საგანგებო თუ ისეა, ის ამბავი ისეა, როგორც ესენი ამბობენ, რომ ჩვენ რო არ ვიყოთ აფხაზეთი არ იქნება, მაშინ რაღაც ესე იგი ორგანიზაციები უნდა შევქმნათ, რომ ბეწვი არ გადმოუვარდეს მათ თავიდან, თორემ დავიღუპებით. მაგრამ რეალურად ასე არ არის საქმე. ახლა ნებისმიერი იურისტი გეტყვით ამას, რომ ახლა აფხაზეთის სტრუქტურები იარსებებენ თუ არ იარსებებენ. სამართლებრივად ეს, ასე ვთქვათ, აფხაზეთს ჩვენ ასე ვთქვათ, სამართლებრივად ეს არ ნიშნავს იმას, რომ აფხაზეთი დაკარგულია ან საქართველოს შემადგენლობაში, ხო? ახლა თუ არ იარსებებენ და არ იარსებებენ და იყო პერიოდი, როდესაც არც არსებობდნენ, მაგრამ არავის არ უთქვამს, რომ აფხაზეთი საქართველოს არ არის იმის გამო, რომ ეს სტრუქტურები არ არსებობს. მათ სხვა დანიშნულება და სხვა ფუნქცია აქვს, ვიდრე თქვათ, იყვნენ რაღაც სუვერენიტეტის იურიდიული გარანტია აფხაზეთის. ასეთი ნამდვილად არ არიან. სამწუხაროდ. ხო, სამწუხაროდ ნამდვილად არ არიან. მაგრამ თუ არ იარსებებენ, ახლა მანდამაინც ამით ახლა თქვა საქართველოს ტერიტორიული მთლიანობას არაფერი არ დააკლდება სამართლებრივად, ხო? ფაქტობრივად ძალიან ბევრი დაგვაკლდება ჩვენ როგორც დევნილებს, ისე მთლიანად საქართველოს, იმიტომ რომ მათი დანიშნულება სწორედ ის არის, რომ დევნილთა საზოგადოება, რომელიც აუცილებლად უნდა დაბრუნდეს, შეინარჩუნოს. ერთი ეს ფუნქცია აქვს, ძალიან მნიშვნელოვანი. მეორე ფუნქცია აქვს ის, რომ ესე იგი წარმოადგინონ მსხვერპლი, ხო? აფხაზეთში მოხდა საკაცობრიო დანაშაული, ესე იგი გენოციდი და ეთნიკური წმენდა. დიახ, და ამის მსხვერპლი მოსახლეობის წარმომადგენლები არიან ესენი, როგორც ქვეყნის შიგნით, ისე განსაკუთრებით ქვეყნის გარეთ. და სათანადო საკითხები უნდა დაისვას სწორად საერთაშორისო ორგანიზაციების წინაშე. რა თქმა უნდა, ხელისუფლების წინაშედაც. ანუ ისინი უნდა იყვნენ არა ხელისუფლების, როგორ ვთქვათ, ესე წარმომადგენლები დევნილებში, არამედ დევნილების წარმომადგენლები ხელისუფლებაში. ბატონ მალხას, ესეთ შეკითხვა მაქვს. სამართლებრივად მე ვიცი პასუხი. უბრალოდ ჩვენი მკითხველისთვის და მაყურებელისთვის მინდა. სამართლებრივად რამე უშლის ხელს, რომ საქართველოს მოქალაქეებმა, რომლებიც არიან აფხაზეთიდან დევნილები და იძულებით გადაადგილებული პირები, აირჩიონ თავისი უმაღლესი საბჭო საქართველოს თავისუფალ ტერიტორიაზე. აზოგრიგო სამართლებრივად გასაგები ამას ხელს არაფერი არ უშლის. ეხლა ემიგრაციაში მყოფი ხელისუფლებების პრეცედენტი მსოფლიოში არის. მათ შორის საქართველოს პრეცედენტებიც არის, როგორც გასული საუკუნის 20-იან წლებში, როდესაც მოხდა მთავრობის ემიგრაცია, ისევე სულ ახლახან იყო ეს ვიადგამსახურდიას ხელისუფლების ემიგრაცია. თუმცა პრეცედენტი იმისა, რომ ხელისუფლების რომელიღაც ორგანო გადაადგილდა თავისი ტერიტორიის ქვეყნის ტერიტორიის ფარგლებში, სუვერენული ტერიტორიის ფარგლებში, ამის პრეცედენტი არ არის, მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ ეს არ არის ლეგიტიმური. პრეცედენტებს ყოველთვის ქმნის სამართლებრივ სივრცეში რაღაც ახალი ურთიერთობები იქმნება და შემდეგ ეს სამართლებრივი სივრცე მას აძლევს, ასე ვთქვათ, ესე იგი, თავის ადგილს მიუჩენს ამ სამართლებრივ ლეგიტიმურ სისტემაში. 20 წლის განმავლობაში არც უცხოურ და არც შიდა თქვათ, უცხოურ ორგანიზაციას ან შიდა რაიმე ორგანოს ან პიროვნებას ეჭქვეშ სამართლებრივად ეს საკითხი არ დაუყენებია. არსებობს, კი ბატონო, არსებობს ხელისუფლების არის ოკუპირებული ტერიტორია, ოკუპირებულ ტერიტორიაზე ნების გამოხატვა არჩევნების გზით შეუძლებელია, არსებობს ოკუპირებულ ტერიტორიიდან განდევნილი მოსახლეობა, რომელიც რეალურად არის იმის უმრავლესობა, რაც იქ დარჩა და შესაბამისად არსებობს ორგანო, რომელიც არის ევაკუირებული ორგანო და აგრძელებს ფუნქციონირებას როგორც აფხაზეთის სახელით, როგორც აფხაზეთის ხელისუფლება. თუმცა ამ თვალსაზრისით ლეგიტიმურობის პრობლემა მისი არ არის. ლეგიტიმურობის პრობლემა არსებობს სხვა თვალსაზრისით, რომ ეს ორგანო არ არის არჩევითი.
აი აქ მოდის აფხაზეთის ხელისუფლების არსებობა საქართველოს კონსტიტუციასთან ძალიან სერიოზულ წინააღმდეგობაში და არა მარტო საქართველოს კონსტიტუციასთან, არამედ საერთაშორისო უფლებადაცვით დოკუმენტებთან. საქართველოს კონსტიტუციაში წერია, რომ პრეამბულაში წერია, რომ საქართველოს დემოკრატიული სახელმწიფოა, ხო? ახლა დემოკრატიზმის პრინციპი გულისხმობს არჩევითობას, წარმომადგენლობის ხალხის მიერ თავისი წარმომადგენლობის არჩევითობას. კონსტიტუციაში ყველგან წერია, რომ აფხაზეთს ხავს თავისი ხელისუფლება წარმომადგენლობითი ორგანო აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის უმაღლესი საბჭოს სახით, ხო? წარმომადგენლობითობა თავისთავად აგრეთვე მოიცავს არჩევითობასაც, ხო? და ბოლოს და ბოლოს ფუნდამენტური დებულება არა მარტო ქართული, არამედ ნებისმიერი დემოკრატიული სახელმწიფოს კონსტიტუციის, რომ ხელისუფლების წყარო არის ხალხი, კაცო. ხალხი ახორციელებს ამ ხელისუფლებას პერიოდული არჩევნების გზით. ეს ჩვენ გვიწერია ჩვენს კონსტიტუციაში და არა მარტო ჩვენს კონსტიტუციაში, ეს წერია ევროპის კონვენციაში, ადამიანის უფლებების დაცვის ევროპის კონვენციაში, რომ საკანონმდებლო ორგანო არჩეული უნდა იქნეს გონივრული პერიოდულობით. ესე იგი გონივრული და უნდა იქნეს უზრუნველყოფილი ნების თავისუფალი გამოხატვა. ეს მეორე წინადადება, პირველი ნაწილი ამ წინადადების არის გონივრული პერიოდულობა. ეხლა 91 წელს არჩეული უმაღლესი საბჭო, რომელიც იმავე შემადგენლობით არსებობს დღეს, ამ სტანდარტში ვერანაირ გონივრულ სტანდარტში ვერ ეტევა. უკვე ამორჩეველიც სხვა არის პრინციპში, ხო? ერთი თაობა გავიდა უკვე 22 წელია ესენი არიან და დაახლოებით ამ პერიოდს ერთ თაობას ითვლიან, ხო? სტატისტიკაში არა? ზოგადად ითვლიან ერთ თაობას. ასე რომ ამორჩეველიც სხვა გვყავს. და იმ ფუნქციების განსახორციელებლად, რაც მე მოგახსენეთ, რომ იყოს აფხაზეთის სიმბოლო და რეალურად წარმოაჩენდეს აფხაზეთს და აფხაზეთის მოსახლეობის უმრავლესობას უპირველეს ყოვლისა. დიახ, სხვათა შორის იმ დოკუმენტებში მე რომ მოგახსენეთ, იქ პირდაპირ წერია საქართველოს პარლამენტს ამაზეც უფიქრია თავის დროზე, რომ ასე დაადგინა თავიდან აი ასეთი ფორმულირება იყო, რო არ შემეშალოს ჩავიხედავ, ისინი თავიდან რეალურად გამოხატავდნენ აფხაზეთის მრავალეროვანი მოსახლეობის უდიდესი ნაწილის ინტერესებს. პირველი ფორმულირება ეს იყო. ძალიან სწორი ფორმულირებაა. ხო, იქ არ ეწერა, რომ ისინი არჩეული იყვნენ და უმრავლესობის მიერ არჩეული არიან აფხაზეთში. ტერიტორიული მიბმა კი არ იყო მიბმა იმაზე, რომ ისინი რეალურად წარმოადგენდნენ ინტერესებს, ესე იგი, შემდეგ დოკუმენტებში ჩაიწერა, რომ ისინი უკვე მთელი მოსახლეობის ინტერესებს წარმოადგენენ. აი ასეთი ფორმულირება გვაქვს ჩვენ საპარლამენტო დადგენილებებში, ეხლა უბრალოდ არც საინტერესო იქნება მანდამაის მათი სათაურები და დროც არა გვაქვს იმდენი, თორემ ეს დოკუმენტები არსებობს და მოქმედია ის. უბრალოდ მათ აკლიათ აი ეს ნიშანი, ესე იგი. და გარდა ამისა, უბრალოდ ადამიანები ფიზიკურად ქმედუნარიანობა აქ პრობლემა შემცირდა, რა თქმა უნდა, ახლა რაც არ უნდა სუპერმენები ყოფილიყვნენ თავის დროზე, ახლა ერთ-იგივე ადგილას 22 თუ 23 წელი რო ადამიანი იმუშავებს, ის ვერ იქნება ისეთი ენერგიული და ვერ იქნება ისეთი ესე იგი პროდუქტიული, როგორც უნდა იყოს რეალურად. ასე რომ აი ყველა ამ გარემოებიდან გათვალისწინებით აუცილებელია თუ გვინდა და მთელ საქართველოს უნდა ენდოდეს ეს, არა მარტო დევნილ მოსახლეობას, არამედ მთელ საქართველოს უნდა უნდოდეს ეს, რომ ეს ორგანო, რაც არის ლეგიტიმური სტრუქტურების შენარჩუნებული იყოს, მაგრამ იყოს არჩევითი. ბატონ მალხაზი, ასეთი შეკითხვა მაქვს თქვენთან. ჩვენ სამართლებრივი ბარიერი თუ არა გვაქვს იმისათვის, რომ დაუშვათ მომავალ წელს უკვე დანიშნული თვითმმართველობის არჩევნებთან ერთად ჩავატაროთ აფხაზეთის უმაღლესი საბჭოს არჩევნები. ამას ხელს მაშინ რა უშლის პოლიტიკური ნება, ხო? სხვათა შორის მინდა კითხულს ეხლავე უთხრა, რომ ამაზე რომ ვლაპარაკობ, არ მაქვს ხედველობაში მარტო დღევანდელი ხელისუფლება. სრული პასუხისგებლობით ვამბობ, რომ ჩემთვის გაუგებარი იყო ჩვენი მთავრობის პოზიცია ამ საკითხთან მიმართებაში და ამაზე ბევრი დისკუსიაც გქონია. სხვათა შორის პირველად ესე იგი ასე ღიად და ძაფრად ეს საკითხი დაისვა 2004 წელს. სხვათა შორის პარალელურად მიდიოდა მაშინ დისკუსიები, ესე იგი აი რესპუბლიკელების პროექტზე, ფედერალიზმის პროექტზე და ამ აფხაზეთის სტრუქტურების და სხვათა შორის აფხაზეთის წარმომადგენლობის პარლამენტში, რომელიც საბოლოოდ მათ უფლებამოსილება იქ შეუწყდათ.
მაგრამ იმ ადგილებს, ესე იგი, ის ადგილები პრაქტიკულად გაუქმდა. თუმცა, რასაც ახლა ჩვენ ვსაუბრობთ, იგივე შეიძლება გაკეთდეს საქართველოს პარლამენტში. უბრალოდ ეს ცოტა უფრო ალბათ შორეული ამოცანაა, უფრო მენტალური პრობლემაა ეს ჩვენი, ვიდრე სამართლებრივი. ხო, მაგრამ იმაზე შეიძლება საუბარი, მაშინ მოხდა ზუსტად ამ თემის ინიცირება, რომ ჩავატაროთ არჩევნები. ძალიან დიდი წინააღმდეგობა იყო თვითონ აფხაზეთის უმაღლესი საბჭოსაგან. ძალიან დიდი წინააღმდეგობა, იმიტომ რომ მათი ცოდნენ, რომ არავინ მათ არავინ არ აირჩევს. ეხლაც იციან, რომ არავინ არ აირჩევს. ხო და თავის დროზე ბატონმა მიხეილ სააკაშვილმა განცხადებაც გააკეთა, რომ დევნილებმა თავის ხელისუფლება თვითონ აირჩიონა. მაგრამ შემდეგ რა მექანიზმები ჩაერთო, მე არ ვიცი, მაგრამ ეს არ მოხდა ფაქტია. დღესაც დღევანდელი პრემიერ-მინისტრმა წარმოადგინა სამთავრობო პროგრამა და იქაც წერია დევნილთა აი ამ ორგანოების არჩევნები. აფხაზეთის ორგანოების არჩევნები, თუმცა რაღაცა ძალიან დიდი ეჭვი მაქვს, რომ ესე იგი ესეც ასე დარჩება ხმად ღაღადებლისა, როგორც უდაბნოსაშინა. იმიტომ რომ სამართლებრივი პრობლემები არ არსებობს, ფაქტობრივი პრობლემები არ არსებობს, ტექნიკური საკითხია უბრალოდ მიბმა აფხაზეთის არჩევნების ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებთან იმდენად რამდენადაც ჩვენ ესე იგი დევნილები არიან მთელ საქართველოში, ასე ვთქვათ, მთელ საქართველოში და მის ფარგლებს გარეთაც არიან ცხოვრობენ და ტექნიკურად ჯობია რომ ესე იგი მოხდეს ამ საერთო კონტექსტში უბრალოდ ნაკლები თანხები დაждდება ეს სახელმწიფოსათვისაც და საარჩევნო სუბიექტებისათვისაც. ამიტომ ახლა ჯობია. ამას უნდა ნამდვილად პოლიტიკური ნება და გარკვეული ცვლილებები, საკანონმდებლო ცვლილებები. მაგალითისთვის ახლა თქვენ ამას არ დაიჯერებთ, მაგრამ აფხაზეთის კონსტიტუციაში, რომელიც დღეს მოქმედებს, ხო, ის 78 წლის კონსტიტუცია, ცვლილებები, დამატებები და ასე შემდეგ, საერთოდ არ არის არჩევნების თავი. აი, აწერია, ამოღებულია. რატო? იმიტომ რომ თავის თავს ესე ამათ ვინც ამ კონსტიტუციის მეპატრონეა, ასე ვთქვა და ვინც უნდა უფრთხილდებოდეს სამართლებრივადაც და შექონდეს ცვლილებები თვითონ აფხაზეთის უმაღლესმა საბჭომ, თავის სამუდამოდ აირჩია აქ. თავი არის ამოღებული, წარმოიდგინეთ, არსებობს კონსტიტუცია და იქ არჩევნების შესახებ არაფერი არ წერია და ამოღებულია წერია ის თავი არ არის. ესე იგი ის თავი უნდა აღდგეს, ხო? ფაქტია. გარკვეული დათქმებით, რა თქმა უნდა, მაგრამ ეს უკვე იურიდიული ტექნიკის საქმეა, ვთქვათ, როგორი იქნება, რამდენი წლით იქნება, პროპორციული იქნება, მაჟორიტარული იქნება, აფხაზეთში დაბრუნებამდე თუ როგორი იქნება, ერთი სიტყვით ეს არის უკვე იურიდიული ტექნიკის საკითხი. ალბათ პირველ რიგში ცენტრალურმა ხელისუფლებამ უნდა გამოიჩინოს ინიციატივა. ჯერ ერთი ის ვაკხანალია უნდა მოაგვაროს, რაც დღეს აფხაზეთის სტრუქტურებშია იდეოლოგიური და პოლიტიკური და ყველანაირი თვალსაზრისით და შემდეგ უკვე, ასე ვთქვათ, ამას დიდი დრო არ უნდა არც სამართლებრივადაც და არც პოლიტიკურად. თავარია პოლიტიკური ნება. პოლიტიკური ნება, რომ ხელისუფლებამ გაითავისოს, რომ ეს არის ზოგადი ამოცანის, ტერიტორიული მთლიანობის აღდგენის ამოცანის ერთ-ერთი ძალიან სერიოზული შემადგენელი ნაწილი. ბატონო, ახლა შეკითხვა მაქვს ამის და უბრალოდ ჯერ მკითხველისთვის და მაყურებლისთვის მინდა ვთქვა, რომ ისე არავინ გაიგოს თითქოს საქართველოში უკვე მომავალი წლის ივნისში დანიშნული ადგილობრივი არჩევნები ეს რაღაც ჯერ ერთი მხრივ პანაცეა და მეორე მხრივ იმის თანათარიღია, რომელსაც არავითარ შემთხვევაში არ უნდა გადავწდეთ. თუ ეხლა სამართლებრივი ან პოლიტიკური მიზანშეწონილობა იქნება, სრულიად შესაძლებელია 2016 წლის საპარლამენტო არჩევნებთან, აჭარის უმაღლესი საბჭოს არჩევნებთან, აჭარის პარლამენტის არჩევნებთან, აფხაზეთის პარლამენტის არჩევნების ჩავატაროთ. ცესკო მუშაობს, აბსოლუტურად აქვს თავისი სტრუქტურა, 365 დღე წელიწადში, ასე რომ ხო, ასე რომ ცალკე შეიძლება უბრალოდ ეხლა მიბმა ადგილობრივ არჩევნებთან უბრალოდ ტექნიკური ნაკლები ხარჯია და ნაკლები ხარჯი იქნება. თან ისე არის დრო და პოლიტიკური სიტუაცია ეხლა კონდენსირებული რამდენიმე ძალიან შემჭიდროებულ მონაკვეთში დრო ის რომ ერთი მხრივ არც დასაკარგი დრო გვაქვს, მეორე მხრივ ყველა ის ორგანო, რაც გაგვაჩნია, მაქსიმალური ეფექტურობით უნდა ავამოქმედოთ, სხვაზე რო არაფერზე არ ვთქვათ, მაგალითად ჟენევის მოლაპარაკებებისთვისაც კი. და ბოლო შეკითხვა ბატონო ახას. ჩვენ სხვა შორის ბოლო შეკითხვამდე მინდა ვთქვა, რომ ჩვენ აუცილებლად გავაგრძელებთ ამ თემაზე საუბარს და მე ძალიან დიდი ინტერესით უსმენ ხოლმე თქვენ მონათხრობს აფხაზეთის ომის შესახებ
და ვიცი რომ თქვენ ეს ტელევიზიაში ამაზე ასე გაშლილად არ გისაუბრიათ. რამდენიც მე მახსოვს. სანამ აფხაზეთის ტელევიზია არსებობდა, არა, მე ხო, ამიტომ ის მუდმივად სხვათა შორის ესე ძალიან საინტერესო საკითხია, ჩვენ თავარ საკითხთან ვერ მივედით, რატო ხდება, უბრალოდ რატო არ ხდება ხელისუფლებისგან ამის გენერირება თვითონ რატო არ აკეთებს ხელისუფლება? აი ძალიან საინტერესო თემაა, ბატონო გრიგოლ, თქვენ გამოსტილი დიპლომატი ბრძანდები და საკმაოდ ძალიან მაღალი თანამდებობა გქონდათ და მეც მაინტერესებს ეს ხელისუფლების წარმომადგენლებისგან, როგორც ყოფილისგან, ისე ახლისგან, რატომ არ ხდება? ახლისგან გასაგებია. ახლისგან ჩემთვის გასაგებია, იმიტომ რომ ეს ესე ვთქვათ, შუთა რუსულ კვალზე მიდის და შესაბამისად გააქტიურება როგორც დევნილების, ისე აფხაზეთის საკითხის, ისე როგორც საქართველოს ხელისუფლების, ისე როგორც საქართველოს ზოგადი ინტერესის კონტექსტში, მათ არ აწყობთ, იმიტომ რომ ესე მიმული არიან ჭიპით რუსეთთან. მაგრამ წინა ხელისუფლებაც ხომ დაახლოებით ასე იქცეოდა. ძალიან ლეგიტიმური, კანონიერი, დროული შეკითხვა არის ბატონო მალხას, აბსოლუტურად გეთანხმებით. ერთი რაღაცა მინდა გითხრათ პატიოსნად, რომ იმხელა პრობლემები და იმხელა დატვირთვა ქონდა, რომ ხანდახან გვერდზე რაც პირდაპირ ჩვენ კომპეტენციაში არ შემოდიოდა, იმის დრო არ გრჩებოდა, რაც არ გვამართლებს. მართლა გეუბნებით, არ გვამართლებს. თუმცა ისიც უნდა მივიღოთ მხედველობაში, ну, მაგალითად პირადად მე და ჩემ გუნდს როდის მოუწია საგარეოში მისვლა ომის შემდეგ, როდესაც ერთი წელიწადი ჩვენი პარტნიორები არ აქვს მნიშვნელობა მოკავშირეები იყვნენ თუ არა, რო ხედავდნენ თავქუდმოგლეჯილები გარბოდნენ, რუსებმა არ დაინახო რომ ქართველებს ველაპარაკებთ. ამ სიტუაციიდან ამოვძვერით 2008 წელს და 2012 წელს ისევ მოდაში ვიყავით. ესე რომ ჩვენ ამაზე აუცილებლად გავაგრძელებთ საუბარს და ბოლო შეკითხვა მინდა თქვენ რომ ისა საკონტროლო გასროლა გააკეთოთ და მითხრათ საქართველოს მოქალაქეების, რომლებიც აფხაზეთიდან დევნილები და იძულებით გადაადგილებული პირები არიან. მათ მიერ ახალი შემადგენლობის არჩევა გახდის თუ არა უმაღლეს საბჭოს და მთავრობას გაცილებით უფრო ეფექტურს და გაცილებით უფრო ეფექტურად დაიხარჯება თუ არა ის ფული, რომელსაც საქართველოს ყველა გადასახადის გადამხდელი გამოყოფს ბიუჯეტის სახით ამ ორგანოებისთვის. რა თქმა უნდა, პირველ რიგში დევნილებს, თვითონ დევნილებს, რომლებიც სხვადასხვა გარემოებების გამო მაინც მარგინალური მოსახლეობა შემოიყვანს პოლიტიკურ პროცესში. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. თვითონ დევნილებს შემოიყვანს პოლიტიკურ პროცესში. ადგილობრივი თვითმმართველობის ორგანოებსაც ახლა აფხაზეთი არ არის თვალ ადგილობრივი თვითმმართველობის ორგანო, მაგრამ ადგილობრივი თვითმმართველობის ორგანოების არჩევნებს ყველა ქვეყანაში ეს ფუნქცია აქვს, რომ საზოგადოება მონაწილეობდეს პოლიტიკურ პროცესში. დევნილები ზოგადად პოლიტიკურ პროცესში არ მონაწილეობენ. ამიტომ ისინი მარგინალიზებული არიან. არც საქართველოს პარლამენტში ირჩევენ თავიანთ წარმომადგენლობას, ხო, როგორც ვთქვათ, მაჟორიტარები გვყავს ჩვენ საქართველოს პარლამენტში, ყველა რაიონიდან. მაჟორიტარებში მონაწილეობენ, კი, ახლა არჩევნებში მონაწილეობენ ზოგადად, მაგრამ თავის საცხოვრებელი ადგილის მიხედვით, ამიტომ ისე იგი, ანუ თავის ნაკადში არ არიან რა, დევნილები. და რაც მთავარია, შეიყვანს პოლიტიკურ პროცესში დევნილებს. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. არა მარტო დევნილებს ზოგადად, არამედ დევნილთა ელიტასაც კი, რასაც ქვია ვთქვათ, პოლიტიკური და საზოგადოებრივი ელიტა, ხო? გაცოცხლდება ეს ყველაფერი. შემდეგ ეხლა ახალი ძალებით მოსული ახალი ძალა ყოველთვის სიახლე ყოველთვის მოაქვს. არ მგონია იმაზე რეგრესული იყოს, რაც ახლა მყავს ჩვენ შემადგენლობა, იმაზე უარესი რამე არსებობს ეს პოლიტიკაში, მაგრამ თუმცა მე მათ ყველას ვიცნობ და ძალიან ნორმალური ურთიერთობა მაქვს, მაგრამ მე მაგ ახლა როგორც ორგანოზე და როგორც პოლიტიკურ ფიგურებზე საუბარი. ხო და ამიტომ ახალი ძალა ყოველთვის სიახლეებით მოდის და შესაბამისად გაცოცხლდება ხელისუფლება, გაცოცხლდება პოლიტიკური პროცესი და შესაბამისად იქ იქნება ახალი იდეები, ახალი ხედვები. სხვათა შორის შიგნით ეხლა ერთი ძალიან კურიოზული ფაქტი მინდა გითხრათ უგვაძლევს ამას. ესე იგი მე როგორც ვიცი, ორი ჯგუფი შიგნით დეპუტატების დასწრებაზე იყო, ვის გამოეცხადებია პირველად, რომ ისინი არიან ქართული ოცნება და ერთმა ჯგუფმა დაასწრო მეორეს. პარტიები იქნება იქ, ხო? პარტიული წარმომადგენლობები იქნება ახალ უმაღლეს საბჭოში, არა?
თავისი პარტიული იქნება ხელისუფლება, ოპოზიცია, ანუ იქნება ცოცხალი პოლიტიკური პროცესი და მე არ მგონია რომ ფუნდამენტურ საკითხებში რაიმე ცვლილებები, რაიმე ძირითადი მნიშვნელოვანი განსხვავებები თვითონ აი თქვენ ბრძანეთ აქ, თქვათ ბოდიშისტების საკითხი, ხო? ამ თვალსაზრისით არ იქნება ეგ განსხვავებები. ეს იქნება ცოცხალი პროცესი, როგორც თქვენ ბრძანეთ ჟენევაში. ეს კაცი უნდა მიდიოდეს, აი ზუსტად ის მსხვერპლი უნდა მიდიოდეს. ჩვენ კიდევ გვაქვს ერთი სტრუქტურა სხვადასხვა ძალიან ხელოვნური ზაქარიაშვილის სამინისტრო რო არის ერთი სტრუქტურა ჯერ ხელოვნური თავის დროზე იყო ხელოვნური და ეხლა მავნებლური ისევე ხო და ჩემი აზრით ჟენევაში ზაქარიაშვილი კი არ უნდა მიდიოდეს ჟენევაში უნდა მიდიოდეს დევნილთა მინისტრი აგერ რო არის რომელსაც წასვლის წინ აეროპორტში რომ მიდის დევნილი უდგას კარებთან და მისი პრობლემა უნდა გადაწყვიტოს ხო აბსოლუტურად ანუ პოლიტიკური ფუნქციით უნდა აღიჭუროს დევნილთა და არა მარტო სამეურნეო პოლიტიკური ფუნქციით უნდა აღიჭუროს რა გვინდა ის რეინტეგრაციის ეგრეთ წოდებული რეინტეგრაციის მithumetes რომ სახელს უცვლიან ხო და საერთოდ ხო მithumetes ზუსტად იმ ბოდიშისტების კონცეფციაში აჩენენ ხო ერთი სიტყვით აქედან გამომდინარე მეორე უფრო სერიოზული ძალა ეს პატარა არ არის კაცო 300,000 დევნილია ხო სხვადასხვა მონაცემებით 300-დან 400,000-მდე არა ეს ძალიან სერიოზული ესე ვთქვათ რამდენიმე 100,000 დევნილი ხო ეს ძალიან სერიოზული ძალა არის ეს არის მსხვერპლი იმის ყველაფრის რაც მოხდა და შესაბამისად მსხვერპლის აქტიურობა ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს საერთაშორისო ნებისმიერ პოლიტიკურ თუ სამართლებრივ სივრცეში ამიტომ ეს თავისით ეს ადამიანები თავისით მოახერხებენ თვითორგანიზებას მოახდენენ მათი საჭიროებო და საკითხები და რაც შეეხება მთავრობას მთავრობა ეხლა არის ნუ როგორ გითხრათ ეხლა არის თქვა საკუთარი ნათესავებით ახლობლებით და ასე შემდეგ დაკომპლექტებული ესე იგი იქ თქვა თავმჯდომარე მიიღო ხმები მაგრამ ის ამ ხმების სანაცვლოდ მისცა ადგილები ვთქვათ მინისტრების მოადგილეების და ასე შემდეგ. ესეც ამ პოლიტიკურ პროცესს დაექვემდებარება. იქნება ჩემი აზრით ძალიან კომპაქტური მთავრობაა საჭირო. არ არის ამდენი სამინისტრო და ახლა სატყეო დეპარტამენტი აფხაზეთის და სოფლის მეურნეობის სამინისტრო რა საჭიროა თავისი დღეს აი ამ წუთას რა საჭიროა ხო? იქ შეიძლება ძალიან კომპაქტური უფლებადაცვითი სტრუქტურა შეიქმნას. მე თავის დროზე ვთავაზობდი მათ რომ აი ის რო არის თბილისის ადვოკატი რო არის მერიას რო აქვს შექმნილი საადვოკატო სტრუქტურა რომელიც მუშაობს იგივე მერიის წინააღმდეგ სოციალურად დაუცველებს ესე იგი სამართლებრივ მომსახურებას უზრუნველყოფს სოციალურ დაუცველების საკმაოდ კარგად ფუნქციონირებს ეს სტრუქტურა აი დაახლოებით აი ესეთი სტრუქტურა რო შეიქმნას რომ დევნილს უამრავი პრობლემა აქვს და რამდენიმე კაცი ხელფასზე იჯდეს და აკეთებდეს იმას, რომ განცხადებით დაწერიდან მის ბოლომდე, პასუხამდე სასამართლოს ჩათვლით მისდიოს აი ამ პრობლემებს, ხო? ეს ერთი ნაწილია. სხვა ნაწილებიც არის, თქვათ, კულტურული, საგანმანათლებლო და ასე შემდეგ. ნუ რამდენიმე მიმართულება შეიძლება არჩეულ იქნეს, დანარჩენი და ტელევიზია. ტელევიზია, რომელიც ასევე პრობლემაა, რომელიც წინა ხელისუფლებამ გააუქმა. ახალი ხელისუფლება ყურს არ იბერტყავს, მაგრამ ეს არის აგრეთვე აი ამ საერთო კონტექსტში, რაზედაც ჩვენ აქამდე ვისაუბრეთ, ძალიან ქმედითი და სერიოზული იარაღი, დიახ, ქმედითი და სერიოზული მექანიზმი, რომ ეს დევნილების თვითიდენტიფიკაციის სერიოზული იარაღი, როგორც ტელევიზია, ისე ხელისუფლება. სხვადასხვა ხელისუფლებაზე ნაკლები ტელევიზია არ არის. ბატონო ახალს ძალიან დიდი მადლობა ეს ჩვენი ბოლო შეხვედრა და ბოლო საუბარი არ არის არც აფხაზეთის ლეგიტიმური საკანონმდებლო და აღმასრულებელი ორგანოების დღევანდელ მდგომარეობაზე და არც აფხაზეთის ომზე აუცილებლად გავაგრძელებთ ჩვენ ამას უმოკლეს დროში და ჩვენს ივერიაც და ჩვენი მაყურებელის დარწმუნებულება ძალიან მადლობელი იქნება იმ საუბრისთვის რაც დღეს გვქონდა ჩვენ თქვენს ძალიან დიდი მადლობა დიდი მადლობა